მე ვარ ანდრია დოლიძე, მხატვარი. ბოლო დროს ვუყურე ფილმს, რომელსაც გირჩევდით, ეს არის კიშლოვსკის სამი ფერი ფილმებს და ზოგადად გირჩევდით ანგელოპულოსის ფილმებს, მაგალითად პეიზაჟი ნისლში, რომელმაც ყველაზე ისეთი შთაბეჭდილება მოახდინა ბოლოს რაც ვნახე. სიამოვნებით მივცემდი ამ რეკომენდაციას სხვას. ბოლო დროს წავიკითხე კავაბატას თოვლიანი მხარე. ზოგადად რჩევას რაც შეეხება ლიტერატურაში ცოტა რჩევის მიცემა გამიჭირდება ალბათ. მაგრამ თუნდაც იაპონურ მწერლობას ვურჩევდი ალბათ ბევრს. მუსიკაში რეკომენდაციის გაცემა ალბათ ისევე რთულია, როგორც ლიტერატურაში, ჩემთვის ყოველ შემთხვევაში. მაგრამ მე ამ წუთას ყველაზე მეტად ალბათ Radiohead-ს ვუსმენ ხშირად და სხვასაც მოვასმენინებდი ალბათ. ალბათ ის ქალაქი, რომელშიც არ ვარ ჯერ ნამყოფი, შეიძლება ტოკიო ან თბილისი. Radiohead-ის კონცერტზე გადავიხდი. აი ესე ერთი ადგილი გასართობად, რომელიც ძალიან მიყვარს, არ მაქვს. ვერთობი ყველგან, საყვარელ ადამიანთან ერთად, სადაც აი უბრალოდ ქუჩაშიც შემიძლია ძალიან კარგად გავერთო. ჩამოსულ ტურისტს მე არასოდეს არ ვიღებ ხოლმე სხვისგან ქალაქში თუ ჩავდივარ რჩევებს, რა უნდა ვნახო და ვურჩევდი, რომ თავის ინტუიციას გაყვნენ. ალბათ ესე აჯობებს, ვიდრე რაღაც რუკით მოძრაობა და ალბათ უფრო აჯობებს. არ მაქვს ამოჩემებული ნივთები საერთოდ. პროფესიული რჩევა ალბათ გაყვნენ ადამიანები საკუთარ შინაგან აუცილებლობას და უყურონ ყველაფერს მხოლოდ საკუთარი თვალებით და არა სხვისი თვალებით. ნუ თუ ძალიან უნდა თუ უყურონ სხვის თვალებით, მაგრამ რჩევა ესეთი იქნება.